თავიდან ვცვენოდა, არსად არ გავდიოდი, აი ვინ რას ეუბნებოდა. ეხლა არა, ეგეთი პრობლემა არა, სულ ერთია ჩემთვის, მე ვიყო კარგად. უნდა ვიბრძოლო, მეც ადამიანი ვარ და მინდა ვიმუშაო. კვირაში ორჯერ იყო, მივდიოდი ბოლნისში, სწავლობდი, მოვდიოდი. ეხლა ვმუშაობ სახლში. ცოტა კლიენტები მაქვს, მაგრამ მინდა გავხსნა ჩემი სალონი. ჩვენთან უსაქმურობა ძალიან ბევრია და ხალხს უნდა მუშაობა, მაგრამ საშუალება არ აქვთ. მარტო არის ერთი სკოლა, ერთი განგეობა, სხვა არაფერი ამ სოფელში. ელემენტარული ეს ბაღი არ არჩებობს. მაგიტომ მინდა მქონდეს ჩემი სალონი, რომ ხალხი ცოტათი ვეხმარებოდე მეც ქალებს. ერთი ადგილი მექნება ჩემი მანიკიურის, პედიკიურის, მეორე ადგილი მექნება ის ეპილაციას, მესამე თმის ჭერის. სახლში ძალიან რთულია მუშაობა, იმიტომ რომ კლიენტები ერიდებიან მოსვლა სახლში. რა ვქნა? მინდა სალონი გავხსნა. მე მიმართე ის განგეობას, ბოლისის განგეობას, მაგრამ ჯერჯერობით პასუხს ველოდები, მითხრეს რომ ჯერჯერობით ფული არ არის შტაბში და ელოდეთ. მეც ველოდები, ვნახოთ.